მაგასაც ასხმა რა მოვასხა? რა ჯერ ასე ოური რა ვიცი. მომდენ. რუდა ვიჯურეთ გადადაპლებული გამოამართლა. ხასა რა პოსტა. მიდი ეგ ეგ მე Ragazzi, dai, maschere. Io me. Smariga, odun. Hemen salıyorum. Evo. Sen mereu, na tag? Sim. Ne tipik musu. Naguyani. Mereu. Naguyani binzuli. Ხელია ზა. აი, დაგვიწყდა ზა. ნახე. დაი. ნიომა მეიტანა რა. აცადი, გადმოვა ზედმეტი რაცა. Ja, vedi? მოეცე. Ehi, Viene dentro, sta. მე ორ ხასო. მართლა ვაშე არის. ხოდავაშ ფორმაც. არა, თქმა უნდა. რა ბევრი ლავაშ იქნება, ხოდია. Ai, gente, io David. ნე აძიე ფანჯარა მანქან. მუსიკომიც. შამპუნი თამოხსენ და მოვა შამპუნი. ხებია მსმიეს გასაღებ ხო რა. და ამოწევს ფანჯარას. როგორ ეთუნა. ვინ კრავა უნდა ფანჯისა მოწევა? Azzali, a mozza, stasate, non sa, ma un quattro. ამ საღამო? თუ ყალდილა. Ah, საღამო დაიწამოსი. სოციოლოგის. ჩემ დიშვის ქვიტერში შეხვდება და 20 ლარი მიუწია კილოვატში. ბალში? ალბათ დასა სასწაულბალი. 5 ეტეო რა დინაჯერი. მოსული და იდიო. კამალი უნდა მიუწადო, იქათო და დოულეკან. როცა 4 წელი ქუთაისში ოქრების ბაზარზე. ის ვინმე? Ua, carca, magna. Oh, ok. Nana, sta facendo là? Ai, se non si fa ო, გებრიელი ხოცი ეკნება. და აჯობა კი. Quando è che da baba? ნუ დაშალე, შეშობადო, ეს მოიწა, რა. ევ მარტო არ უხდება.
კაია. ამას რომ მეორე პარტი ამ წოლი შეიძლება აი ნაცალ უნდა გაიგო არა, მაგდაჭირდა. და დაუბადარა და ახლა ჟუიან ორი აუ, გენიოს. მიაშია და აი მიზავდა თვალ ზონათან აი ეს როიგერე ხო მაგადა გადაერო აი უშხედე დასვენ ემაგას მაგრამ დახურა ხო ემაგნენ და ჩადო ემას დასვენ ემაგიკა ხოვედია. გეორგი კავკაზურაძე მან ყავს YouTube-ში. იცი? აუ. დათული ზალკონ. ვარკლები აქვს ჩამოკიდებული ისე რომ მიდი ასე შეანძრე შემოვალე. ყავი აქვს გაძრობილი, რატო აძრობენ ყავს? მე მას ვფიქრობ რომ თურქეთიდან ჩამოყვანილი გარეული გორი ხო არა? აი აბა აი ადგილობრივ აი არცეთი არა მე ხო გარეული გორი შემოდის ბათუმში და შეიძლება იქიდან მოყვა. გარეული ყო უკეთესი არის გემა? ტახი. აი რაღაც ნაოს ლახავ. ერთხელ ხო სველიაში ხო. ნახმა კიდე. და აი ჯობდა ხა მე მივოდა εκεί კიდე დავარი დია მომა. არა ვწვადე შეიძლება ჰე და მაჯოხი ეი გული აქეთ მოით ვიჯო საცხა ბალახებში. უი მე მოდით დროზე. ჩამოადევი თავი. იმას ჩამოადევი მომგა თავი. მაგას. აგერ ჩამოადევი. მიდი აქაც, მიკავია. მიდი აქაჩე. აქაჩი ხვევი დაიგავ ზოდ. გადაიყრება უნძვან. დავაი. ნიცა დავაყაროთ იქ ხალხს. ეი ჩამოყარა როგორ კაი მასკე. რაინო აი. აი. მარა ნაჭრია. მიდი არა მე როგორ აუ გაახორდა ვიდეო ავა არა 3-4 ნაჭრი შეიძლება 5-იც. შეიძლება 6-7. აა მე ორი გასულ მძვალე გამა ჩვენეთი. მოდია რა. ხუთიანი გეგიდა შეკან მოწულო. ხუთიანი. მე ხუთიანი. მე ხუთი უნდა. შევიდი ხუთიანი. იგივი. ყველას აბარა. ჩემია. დიوار დევიჯინო შემძარდა. მუცლის ნაწილია და მოვა დავით და მოვიკო. აბა რა ვიცი. ესა ბარე შევიდე. სიგარეტ მოვზე, ვარი ამ სიგზე გამოვუძე. მან ზეუმოგორო სამი გასწუხოჩო. ცოტა მეტი როა, მაგრამ მე მიყვარს მაგალითად. კი ბატონო. იგი მუხდება, მე. ჩააყოლებ გემოსკემან. შაგარი ყარმოებსია.
მასტერშეფში ვარ თვითონ საქართველოს. მოწორელა. ის ვოლო თურმე იმაშია, ვიბირამოიყო, მე იგი კარგად აღმოჩენე. ამერიკა ვიდო არისო დაწენა. აი, არ ყოფილა ორი მას სილაში ახალი დაგლეული იყო, რიო გაყუჩებული დაწო. თეთრიგა. მომაწყა. უმადია წინდე. ასე ვიყავი. რა გაფიჭერა რაც. αφერია რაკ. პრობლემა. ალიმი სადახა, ალიმში მოახა გამოუშვიდურე. ალიმში მოახალის. ალიმო, და ვინ გამოუშვებს ახლა? აი არ გამოუშვებს ახლა ისე. შენ მიყევი თამაშს. ეგაც. იგი მოვა, რა პრობლემა. ხო, ფანტასტიკია. ეს ახლა რაცებში და ჩავდეთ თავში. და ხობულაძეები ვარ თქვა და არ გიგვეს. იქით უფრო იძრება, იქით მეტი. იგი ბადიისა დადები. ასე ღია არა მიდოლა, ნაგებობა ხო არა. ბრუდა კეთება, ჩაიმე ჩანელი ყურვალი არა. იგი შემახედა იგი ნახშირი კაიდონეზია, იქეთ უფრო კაია. აქეთ კაიდანთებული იყო, ახლა და მეტყვი იმაში. მალადეს, პიდო, მალადეს. იდეა კაია, ვეხერხე, ბასეონი, აბა უნდა ყველაფერი უნდა ეხერხებო. მაგი გვარს იგეზარება, ყველაფერს გააკეთებ. კამერი რაღაცა გამოუშვა, გავიგერო? შენ 5 წუთი უნდა მაგასაც დავონებო. კანონიერა, სადაც შეიძლება, ყველა დააშეა, ხო? ამერიკაშია ზოგიერთ შტატში ასე ავტომატით შეიძლება ქუჩაშია. ხო, კი ბატონო. აგეთებო. ცოტა ხანში იგენი, აქეთ გადმოაწყოთ ეგენი. ახლა შეიძლება. ეს გადავაკეთე. მოდი ახლა გადაჭრით მე ჯოხით ვინო. აი არ უნდა არ მინდი გეჩე. ეგ გადავა. ეგერ ტორის წინავს და ეხა შენებები. მიდი აქეთ ოთახებთანაც ფინიშზე ვიჯო? მე ოიო და ბოლო ორი ოთახიც მიდი ფინიშზე? ფინიში არა, იგი არა. შეუცვალელექსო? ო გადავდი, იგი ეგია. მე აზაუზე ვაბერგეთო ანა უღობა. ავიდა. ახლა უნდა იმას ქარიც ჩავარდა, ვიო არა, რა ზღვა. ეგ განზრეულია. всё. ეს უზარიო, ახლა всё. ქარიც არა, ჩავარდებდა და თუ კაი შემწვარი არ იქნება, მე კაი შევწოვსა. იყო. გელი გაუჩავდა